ეკლესია ღმერთთან შეხვედრის და ღმერთთან ერთობის შესაძლებლობა. Ეკლესია ღმერთკაცობრივი ორგანიზმია, მადლია იქ და ამიტომ ყველაფერი რაც აღესრულება ეკლესიაში ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას შევხვდეთ ღმერთს და გქონდეს ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა. ნებისმიერი, რომელიც ქრისტეს ადამიანად მოსული ღმერთის უკანასკნელ დღეებს ეხება დედამიწაზე, ძალიან მნიშვნელოვანია. Და მნიშვნელოვანია სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ გვაძლევს საშუალებას შევხვდეთ, განვიცადოთ, თანაუგრძნოთ ადამიანად მოსულ ღმერთს თავის ტკივილებში. ორშაბათი, დიდ ორშაბათად იწოდება ეს დღე. Ამ დღეს მრავალსწავლებასთან ერთად უფალი ესეთ რამეს მოიმოქმედებს. მიდის ლეღვის ხესთან და ნაყოფი არ არის. ჟამი არ დამდგარა, ფურცელია გამოღებული ხოლოდ და შერისხული იქნება ლეღვი და ლეღვი გახმება. ამით უფალი გვასწავლის, რომ ჩვენ ადამიანებს ყოველთვის უნდა გქონდეს მზაობა, რომ ღმერთს შევხვდებით. არასოდეს არ უნდა გვეგონოს, რომ ჟამი არ დამდგარა ჯერ ღმერთთან შეხვედრისა. ამავე დროს ჟამის დადგომა ნიშნავს იმას ჩვენთვის, რომ ჯერ ყოველ წამს მოველოდებოდეთ და მერე ნაყოფი უნდა გქონდეს გამოღებული. Რა თქმა უნდა, ხვდები სულიერი ცხოვრების ნაყოფი გულისხმება ჩვენი ცხოვრების საზრისის გააზრება, ღმერთთან ყოფნის სურვილი და უნარი და შესაძლებლობა. ეს არის ყველაზე უმთავრესი, რითაც ადამიანი ხდება ადამიანი და იგი უბრალო ბიოლოგიურ არსებობაზე გაცილებით მაღლდება. სამშაბათს ასევე ძალიან ბევრი რამის გვასწავლის უფალი და ძალიან ბევრი იგავური სახეები აქვს მაცხოვარცმოცემული თუ როგორ ვიცხოვრო. მერთეთი ეს არის იგავი ტალანტების შესახებ. ბატონი ურიგებს თავის მსახურებს ტალანტებს, შემდეგ ბატონი მიდის, რომ ბრუნდება მათგან მონაგებს ითხოვს და საოცარია, ვისაც ორი მიეცა, ორი დაახვედრა, კიდე დამატებით, ანუ ოთხი. ვისაც ხუთი მიეცა, დამატებით ხუთი დაახვედრა და ვისაც ერთი მიეცა, იმან არაფერი დაახვედრა. საოცარი სწავლებაა. თითოეულ ადამიანს ღმერთი ნიჭს გვაძლევს. მაგრამ ეს ნიჭი შეუნდა გავამრავლოთ და ძალისხმევა უნდა იყოს იმის შესაბამისი, რა ნიჭიც მოგვეცა. ეს მხილებაა ყველა იმ ვითომ ქრისტიანისა, რომლებიც ფიქრობენ, რომ ყველაფერი ღვთისნებაა და მე არაფერი უნდა გავაკეთო. შესაძლებლობების მაქსიმალურად გამოვლენის გარეშე შენ საკუთარ ღირსებას ვერ აღიდგენ, რასაც ღვთის მსგავსება ქვია და ღვთის ხატობა ქვია. დიდი ოთხშაბათი საოცარი დღე. ჩვენ გვახსენდება ამ დღეს, როგორ მიდის სვიმონკეთროვანის სახლში უფალი და იქ როგორ შედის ცოდვილი დედაკაც, რომელიც თელ თავის ცხოვრებას. ეს არის 300 დრაქანის ღირებულების ასაცხებელი, თან ესეთი მარკოს მახარებელთან წერია, როგორ აქტიური მოქმედებით ძვირფას ჭურჭელშია, ამ ჭურჭელს დაამსხვრევს, მაცხოვარს დაასხავს. მერე უფალი ხსნის, თუ რატო გააკეთა დედაკაცმა ეს წინასწარმეტყველა, რომ უფალი უნდა გარდაიცვალოს, მოციქულები დაწყნარდებიან, იმიტომ რომ მათ მაცხოვარი უყვართ და იუდა ვერ წყნარდება. ოთხშაბათის დღე ასევე იუდას მიერ უფლის ღალატის გადაწყვეტილებაცაა და აი ამ დედაკაცის ამ საქციელმა დედაკაცი ქრისტეს შეხვდა, რა საოცარია და ცოდვილია და ქრისტეს შეხვდა, უფლისაგან შენდობა მიიღო. ამ დროს იუდა, რომელიც მისი მოწაფეა, რომელიც მასთან ცხოვრობს, მასთან ჭამს, სვავს, მისი ძალით, ანუ ქრისტეს ძალით სასწაულებს ახდენს. იუდა, რომელიც მოციქულთა რანგში აყვანილი, ვერ ხვდება მაცხოვარს, იგი მაცხოვარს არ შეხვედრია, თუმცა ფიზიკურად მასთან იყო. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება ფიზიკურად იყო ეკლესიაში, იყო აღსარებელი, მაზიარებელი, მაგრამ თუ სამყაროს არ უყურებ ქრისტეს თვალებით, მაშინ შენ ვერ შეხვდები ქრისტეს, ვერ იცნობ მაცხოვარს და ყოველთვის რაღაც როცა დაგიდგება განსაკუთრებული მდგომარეობა, ექსტრემალურ შემთხვევა, ყოველთვის იქნება შენში მზაობა იუდასავით გასცე მაცხოვარს. დიდი ხუთშაბათი. შვიდ ვარდამ დაბალგული თამაცხოვარი თავის თავზე ამობს. სიმდაბლე, სიმდაბლე როგორც ღმერთის თვისება, ღვთაებრივი თვისება, რომელიც არის აუცილებელი პირობა ჩვენი ღმერთთან ყოფობისა, ჩვენი გადარჩენისა, იმისათვის რომ ადამიანმა მარადისობაში ღმერთთან დაიმკვიდროს და იმისათვის რომ ღმერთთან კონდეს პიროვნული ურთიერთობა, მას უნდა გავდე, მას უნდა დაემსგავსო და გასაღები ამ მსგავსების არის სიმდაბლე. ერთ-ერთი მისი გამოვლინება ამ სიმდაბლისა არის ის, რომ იგი თავის მოწაფებს ფეხებს ბანს და გვასწავლის თუ როგორ ვიცხოვრო, როგორ ვიყვარდეს მოყვასი და რას ნიშნავს იყო იერარქიულად მაღალ საფეხურზე. შემთხვევაში თქვა სასულიერო პირისათვის. იყო ეს ნიშნავს იყო სხვისი მსახური, გიყვარდეს თითოეული ადამიანი როგორც საკუთარ როგორც ქრისტეს შვილი და როგორც შენი შვილი, თუ ქრისტეს მიერ ისინი მართლაც არიან შენი შვილები. ხუთშაბათი, დღე საიდუმლოსერობისა, ზიარების დაბადების დღე. როდესაც პურისა და ღვინის სახით ჩვენ ქრისტიანები კუდრათით აღვდგარი ადამიანად მოსული ღმერთის
ხორცსა და სისხლს ვეზიარები. ეს ციტრას ნიშნავს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემთვის ცხონება არის ღმერთთან ურთიერთობა. Ogon es urtiertoba ar ari gadadebuli momavlisatvis. Me ro gardavitsvlebi mere, tu shen ekhla ara khar ghmertan. Mashin uga kimedi ro gardavitsvlebi da mere iknebi ghmertan. Ghmertan qopoba aris chemi pirovnuli archevani, ghmertan qopoba chemi mdgomareoba, romelis autsilebat gamovlindeba chems gardatsvalebashi, magram is autsileblat lindeba akve am sofelshi da მოწმენელი ამიტომაც გუნხურვალეთ და ხშირად აი ღონ აი ამ განწყობით უნდა ვეზიარებოდეთ და ითხოჩაბა სწორედ ამის დაბადების დღეა მართლაც არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. Ადამიანს მოსული ღმერთი ჩვენთვის კვდება. Ამის ბოლომდე ლოგიკური გააზრება აბსოლუტურად შეუძლებელია. Სამყაროს შემოქმედი ძე ღმერთი მამისა და სულიწმიდის თანაარსი იღებს ადამიანურ ბუნებასაც, ფაიბრული ბუნება მას თავისთავად ხალიაკ, ადამიანურ ხორცს, ადამიანურ სულს და თავისი ადამიანური ღვაწლით განწმენს ადამიანურ ბუნებასაც. განწმენდა ხდება ბოროტებასთან ბრძოლით და უზნეობასთან გამარჯვებით, ან უზნეობრივი გამარჯვებით, თან ისე რომ ღმერთი თავისი ძალმოსილებით, თავის ადამიანურ თავისავე ადამიანურ ბუნებას არ ეხმარება. ჩვენ რომ ბოლომდე გავიაზროთ ეს რას ნიშნავს, ყველა ადამიანს გული აუჩვილდება, იმიტომ რომ ეს ენით აუწერელი რამ, ჩვენი გონებისათვის მიუწვდომელი რამ ჩავიდინა ჩვენ ადამიანება და ეს ყველაფერი საბოლოოდ ჯვარზე დაგვირგვინდა შეიძლება ასე ითქვას. Საოცარია ჯვარცმული ავაზაკის მდგომარეობა. ჯვარცმული ავაზაკი სიმართლისა და სიყვარულის ძალმოსილებაში, რაც ჯვარცმულ მაცხოვარს უნდება, ღვთაებრივ ძალმოსილებას განჭრეთს და სიმდაბლით ევედრება მომიხსენეო შენ სასუფეველში. გასასუფრებელია ჯვარცმული ავაზაკის წმენა. ეს ჩვენთვის ყველასთვის მაგალითია, რომ სიმართლესა და სიყვარულში დავინახოთ ძალმოსილება. დიდი შაბათი. Მაცხოვარი როგორც ადამიანი გარდაცვლილი მაცხოვარი როგორც ადამიანი სხეული დაიდება საფლავში სულით ჩადის ჯოჯოხეთში სასუფეველის კარი ადამიანისთვის გახსნილი არ არის და მაცხოვარი ადამიანურ გზას რაც ადრასაც ადამიანი გადის ყველაფერს გადის თავისი ადამიანობით ყველაფერს აღავსებს როგორც საიდუმლო ლოცვებში კითხულობთ ბასილი დიდის წირვისა ყველაფერს აღავსებს მათ შორის ჯოჯოხეთს აღავსებს თავისი ადამიანობით ჩავიდა იქაც ჯოჯოხეთს ხშირად ამბობენ რომ ღმერთი ადამიანს თითქოს აგზავნის და თითქოს ჯის. ეს არის ცილის წამება ღმერთზე რომელიც სიყვარულად იწოდება. ღმერთს არ შეუქმნია ჯოჯოხეთი. ჯოჯოხეს თავად ადამიანი ქმნის, როცა იგი უარსამობს ღმერთთან ერთობაზე, როგორც სიცოცხლის წყაროსთან და სიყვარულთან ერთობაზე, პიროვნულ ურთიერთობაზე ღმერთთან უარსამობს და არის რას შემოქმედი, იგი ქმნის თავის წარმოსახვაში თავის სამყაროს, ცხოვრობს საკუთარი სიმართლით და გარდაცვალების შემდეგ აი ამ მდგომარეობით გადის და იგი ქმნის ანუ საკუთარ სამყაროს, სადაც ღმერთისთვის ადგილს არტოვებს. ღმერთი არასოდეს არ ძალადობს ჩვენზე, ეს საღვთოთვისებაა და როცა ადამიანი ქმნის შენ საკუთარ სამყაროს ღმერთის გარეშე ეს საკუთარი სამყარო შენს მიერ შექმნილი სადაც ღმერთისათვის ადგილი არ მოიძებნება იმიტომ რომ შენ ეს არ გინდა არის სწორედ ჯოჯოხეთი ყოველ ადამიანის გულთან მდგავარ და ვრეკეგების ვიღაცა მისმინოს რომ მაცხოვარი ამბობს გამოცხადების წიგნში და ეს ჩვენ ყველამ უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ჩვენ თვითონ ვიქმნით ჩვენს მომავალს და ღმერთი თუ ჩვენ ნებას მივცემთ ჩამოვა ჩვენთან ჩვენს ჯოჯოხეთში, ჩვენ სულისობს კულებში და იქიდან აღმოგვიყვანს და გადაგვარჩას და თელ ჩვენ არსებას განწმენს. თუ ამ მაგალითები ვიცხოვრებთ, თუ ჩვენი ცხოვრების საზრისი და მიზანი იქნება ცოცხალი ღმერთი, ადამიანად მოსული ღმერთი ჩვენი უფალი იესო ქრისტე, მაშინ ჩვენში იქნება შესაძლებლობა, რომ ყოდრეთით აღმდგარი მაცხოვარის
ambavi, ambavi, chiaricos, holo, romelic, mohtauria ta, sclisina, ramet, ești un tvis, mudumim arsebul realobat, gada, ești să hod, ara ce mi zgare tarsebul realobat, aramet, ce mi șigni tarsebul realobat, acolo sunt paliambos, mem, șigni ti medzebe tot, când șigni, am s-o spovedi gul și edzebe tot. Da, rari, adgoma, adgoma esaris, simahlis gamarjuba, usamahlobaz esaris. Siharul is gamarjuba, tsuharebaze, saris, sicoshlis gamarjuba, sikvilze, sikatis gamarjuba, borotebaze, da, el qolaperi khelshesakhebi gaxta, motsikultatvis, es qolaperi khelshesakhebi gaxteba chemtvis, gulshesakhebi gaxteba chemtvis. Adameni daibada bedmierebisatvis, tu chon vitskhorebt, tsore, gazre gazrebuli gekneba tskhorebis sazrisi, rom artseti tsami khristes garashe, rom samparos uqurebdat matskhoris tvalebit, mashi chvens gulshi ikneba, tatit aghdgari მაცხოვარი იქნება ყოველთვის მასთან ურთიერთობა, იქნებით მარად გახარებული, ეს იქნება ჩვენი შინაგანი მდგომარეობა და იქნებით ბედნიერი. ამისათვის დავიბადეთ. ქრისტე აღსდგა. იერუსალიმიდან ჩამოვივიდა ხელთუქმელი ცეცხლი, ღმერთმა დაღლოცო, ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა.